მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ჩემთან ერთად და სალვადორ დალის ტაროსთან ერთად. სურიალისტი მხატვრის სალვადორ დალის ნახატების საფუძველზე არის შექმნილი აი ეს ტარო. თვითონ სალვადორ დალიმ შექმნა აი ეს სიუჟეტი თითოეული არკანისთვის და იმ ჩანაფიქრით, რომ უნდა ყოფილიყო ეს ტარო. Და ჩვენ საუბრობთ ასე თემაზე. რას ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი, ან სად არის, როგორ არის, რა მდგომარეობაშია, მისი ფიქრები, მისი მდგომარეობა, მისი ინტერესი თქვენს მიმართ, თუ საერთოდ ფიქრობს თქვენზე, მისი განწყობა, უკაცრავად, მაგრამ ცოცხალია თუ არის, ამასაც გავიგებთ. აბა ვნახოთ. ვნახოთ, ვინც, ვისაც აინტერესებს მაგალითად თავისი ჩაფიქრებული პიროვნება, აი სადაც არის, როგორ არის. Ai ragați ese, da, arax contacte. Vnahot rogor khedas. Konkretuli pirovneba. Darchit videos bolomde. Moaghtinet koncentratsia, uradgebis koncentratsia dastisken. Chai fikret pirovneba, vitsedats veraphers verigebt. Faktiurat dablokilia tu rats aris, veraphers verigebt masze, veravisgan. Da gainteresebt rogor aris. Ras pikrobs tkuenze, tu pikrobs saertot da shekhvedra თუ ჩანს თქვენი ოდესმე შეხვედრის პერსპექტივა. ნახოთ. თქვენი ურთიერთობა, რა ურთიერთობა ქონდათ ამ პიროვნებასთან? ნახოთ ჯერ, რა ურთიერთობა გაკავშირებდა თქვენ ამ პიროვნებასთან. Ეს არის თქვენი ფიქრები, თქვენი გულში, აი როი თქვენ არის ძიმეთ დალექილი და გეფიქრებათ მასზე, თუ როგორ არის, რანაირად არის სურვილები დაბლოკილი, რა სურვილებიც ჰქონდათ, იმან შორს ვერ იფრინა, ასე ვთქვათ, ვერ გაფრინდა შორს ეს თქვენი ფიქრები, მაგრამ იყო მცდელობა ძალიან აქტიური, რომ ეს თქვენი სურვილები განგეხორციელებინათ ამ პიროვნებასთან ერთად. ყველაფერს ცდილობდით, აი როი თქვენ წელში გაწყვეტამდე, თუმცა მომავალზე ვერ ფიქრობდით. იყო სურვილი ამ პიროვნებასთან ერთად ცხოვრების. ყველაფერს აკეთებდით, მაგრამ შორს არ იყურებოდით, რატომ არ იყურებოდით, დღევანდელი დღით ცხოვრობდით, მხოლოდ მასთან ერთად ცხოვრებაზე ფიქრობდით, მხოლოდ. ვერ არ ფიქრობდით თუ ამ პერსპექტივებს, რა შეიძლება მოეტანა თქვენთვის, რა შეიძლება, აი ეს პიროვნება შეიძლება გადაჭეხილიყო და იქ უნდა წაყოლიყავით, წაყოლოდით, ასე ვთქვათ, უფსკულზედაც. მოგეთ მზად იყავით თქვენ. მაგრამ ხდება მერე ასეთი რაღაცა, პიროვნება, რომელიც რას ფიქრობთ, მოდით ეს პიროვნება თქვენზე. აქ ამოდის ხვლების პაჟი. ძალიან თავისებური ხასიათის ადამიანი, ძალიან ისეთი ხელშესაწყობი ხასიათის ადამიანი, ჭირვეული, მაგრამ იცით, რაც უფრო დაუპყრობელი იყო ეს მწვერვალი, ასე ვთქვათ, აი ამ პიროვნე, ეს პიროვნება თქვენთვის, მით უფრო მეტად გაინტერესებდა და მით უფრო მეტად გიზიდავდათ. გიყვარდათ სიგიჟემდე, თქვენ ეხლაც გიყვართ ეს პიროვნება. ეს პიროვნება მთელს თქვენ სხეულს მოიცავდა, აი გონებრივად, ფიზიკურად, მენტალურად, აი ყველანაირად შეპყრობილი იყავით აი ამ პიროვნებაზე ფიქრით. ნახოთ ამ პიროვნებამ რა ენერგია შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში, რა ენერგიებით შემოვიდა. Ну, ეს არის კმაყოფილი ადამიანი თავისი ცხოვრებით. როგორც იყო აი მითი კმაყოფილი და მინდა გითხრათ, რომ თავისი პატიმოყვარეობის და თავისი ეგოიზმის გამო ყველას გასწირავდა, ყველას იყენებდა და ყველას იყენებს, თუ სადმე არის ეხლა, ყველას იყენებს თავისი ინტერესების გამო, თავისი ეგოიზმის გამო, აი ტიპიური ეგოიზმი. ნახოთ ეხლა, თქვენ გაინტერესებთ ალბათ, სადაც არის ეს პიროვნება, ხო? სად არის ეს პიროვნება, რა სიტუაციაში იმყოფება? რა სიტუაციაში იმყოფება? ეს პიროვნება სადაც არის ეხლა, არის ვიღაცის საყვარელი. და ნუ
ასე ვთქვათ, მასაც ტანჯავს. Masaj tânjau se spirone ba, ari zragatza zode baze, zragatza simagleps miaghtia. Da, tkhenzar mutkine tam pirone ba zakhasieteb, zragatz misti uri iseti unari. Is ari sxvastan, magram tkhenze da zepikreba. Aba ras pikrobs tkhenze, vnakhot. Tkhentan urtiertoba akhsendeba, kargat. Ragatsebis miqceva undo da murtiertobashi, tumtsa ertnavshi iskhedit da ai es ertnavshi doma mas mosonda qol shemtkhovashi. Magram am navma shorts ver gatsura. Shorts ver gatsura. Sheliba itkvas es chavardna moxda tkveni ertoblivi gegmis, tkveni ertoblivi chanapikris. Ai am ჩანაფიქრის გაგრძელება, როგორც ჩანს. Am ჩანაფიქრის გაგრძელება, ურთიერთწინააღმდეგობრივი. Თითქოს ბევრმა ადამიანმა იმუშავა ძალიან ის ემონდომებით, რომ ეს ჩავარდნილიყო, ეს თქვენი ურთიერთობა. Თქვენი მცდელობის მიუხედავად. Თქვენი მცდელობა, რომ იბრძოდით ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. Აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები, ბრძოლა. Conflicti, am pirovnebis, ce s-a născut de blat. Magram rogor ragat sa aicit. Ari ko es, ari sa putzueli arkonda amurtir tubas, a es ari. Ari ko, ragat si ko, dapkolebebi chans. Romeli gat sa, tkven shoris. Isev ari sheporobili ai am pikrebi, tsavaraudot tkven. Savaraudot tkven. Guls gitsuravt, masze pikrebi. Ai es aris. Tkven imqopebit ragats iset galiashi, romelsats ver aghtsebt tavs. Svasats ver khedavt, imito ro es skavt gonebashi da gulshi. Tkven rom amisgan gantavisupdet, kho, dainakhavt svasats. Magram tkven ar gindat. Შეგნებულად არ გინდათ, რომ ეს გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, თქვენი ფიქრებიდან. Პიროვნება, რომელიც გულში ქავთ, რას აპირებს თქვენთან მიმართებაში, ნახოთ. Ან რას ფიქრობს? Რას ფიქრობს? Ფაქტიურად ეს არის უკვე გაწყვეტილი ურთიერთობა, ეს მოიაზრება როგორც წარსული. Იყო ფესვები. Არის მომავალი, მაგრამ მათ შორის უკვე აღარ არის კავშირი. Ეს არის უკვე დაინვალიდებული ურთიერთობა. Სადაც სურვილი უკვე თითქოს არის, მაგრამ არის დიდი წყვეტა. Ამ სურვილის განხორციელება ვნახოთ, რამდენად ჩანს თქვენ შორის, ანუ სურვილში მოიაზრება თქვენი ისევ შეხვედრა, ისევ თქვენი შეხვედრა. Aba vnachot tkveni shekhvedris perspektiva. Ak chans tuzis tasebi, ori adamianis grznobebi. Nakhet rogor chans vnachot am ori adamianis grznobebis perspektiva. Gagzelobs perspektiva. Rato chans es pirovneba. Tan titkos khvastan da tan kidev tkens murchilebashi mentalur doneze tkens murchilebashi isits ver aris ver gznobs kargat ragatsam gaizulat tkven rom dashorebuli qavit ragatsam gaizulat da es aris zalyan isiti mtkivneuli tkveni es barieri da mains perspektiva tkveni shekhvedris odesghats da tkveni shekhvedris perspektiva. Rado mari ak romeligatsa gulmogluli zalyan. Gulmog titkos ganadgurebuli. Rom is ar unda momxdariqo ise rogorts moxta. Magram rogor aris, tsit ragats es koshmari titkos chaivlis.
Coșmarii ceaiulis, da, rahatse sinatle, ce am să gust virabis bolos, un gamuci de baisetis, ai gaga hareptitit, sulesi aricnebit, rahatse moment și zanin se moit minte bața, coțat cu nare lodebit. Survili, țam hrivi survili, mentalul doneze mizituloba. Și el bat cu nehomama gații, mi-urăbdez dat cu nghizidat calbatoni, ant cu nghalbatona. Tkveni zidavt mas. Kalbatonidan modis mizidulba. Am pirovnebis didi survili chans, magram distancia chans zalyan didi. Tkven shoris. Manzili, manzili chans didi. Mentaluri siakhlave, rogor khedavs mentalur siakhlaves. Tirilamde misuli. Tirilamde misuli mentaluri siakhlave. Ra aris es, ra khteba. Gakt survili ertat qopnis, magram charchoebshi khart mokceuli, borkilebi gadevt. Borkili. Da vnakhot akha tkens momavalze saubrob me. Ara, tkens momavalze ar saubrob, chven saubrobt im pirovnebaze, mis mdgomareobaze. Ki baton, ai aset mdgomareobashia. Ai ar mdgomareobashia. Misi mentaluri mdgomareoba. Tirilamde misuli. Aruci, la fridanari s-a felida. La fel se șuele ba, ca o țipul sare șuele ba, dar nu tu arari gamusavali. Gamusavali, rași hedav s-a luat ordalist aro, amus gamusavali. Vinari se spirone ba, vin țaliani se hmlit, ițau s-a șuașit gas. Kalbatoni sahit. Kalbatoni sahit, ibus vises kalbatoni. Da, clavs, I am sorvils, quenchoris, I am sorvils, clavs, tavisi, hmlit, tavisi magrat dat comit, tavisi mrishane dat comit, geslavs, da anat gurebs. Moditra, modit, echla, șerhedot, quens moma valsase, davas rulot, imit omrom, salenzetira, vața, tragiculi utiotuba, tragiculi utiotubis informația, zamovita. Și el va meșe varcie, este tematica. Motit na hotut, că nimom avali, da, vsio. Că nimom avali, că nimom avali, aici e mătargebo, survili ca tromi hot pedinieri, da, ikneva pedinieriba. Tavaria survili conde, da, ce ans survili, tu zis cu ertchevi, survili smihceva. Ra survili ca tot că n. Romi hot pedinieri. Ela concretul am pirovne baze survili, ce tari hot sneli, am zis, iar surliba mi-a trucat batoni, ce alien ușli schels, șuașit ca spactiv. Da, tkveni survili, i hot petinierat, i kneba asrulebati, asrulebati. Na hot am petinier bis gamfrcobat. Ai na hot. Ce alien znelat gamuti hart, tkveni am picrebitan. Unda gamuh videt, unda gant avis uplot, tkveni goneba. Tkveni goneba განათავისუფლდეთ ამ წველი ფიქრებისაგან, თუ გინდათ რომ დადგეს თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება, რაც გინდათ, გული და სული გინდათ. Დემონზე დამოკიდებული ნუ ხართ რა გეხვეწებით. Თქვენ მიყვებით მის გზას. Ვერ გავიდა, რაღაც ვერ გაიხსნა კვანძი, იმიტომ რომ თქვენშია ეს კვანძი, თქვენშია ეს ნეგატიური აზრები. Კიდევ იმ ვარიანტზე, კიდევ იმ ვარიანტთა სივრცეზე იმყოფებით, კიდევ იმ გზით მიდიხართ. Ho gesmit, tkveni pikrebit. Shetsvalet kursi. Kursi shetsvalet. Ai isev da isev amodis khmlebi, khmlebi da khmlebi. Kursi shetsla. Es gansatsdeli. Ai rogor khedav samqaro tkvens gansats. Is ari tkveni sulieri ganvitarebistvis. Ragatsas unda miqhtet am urtiertobidan. Dajekit. Gadapaseba moaqhtinet da miqhtit bolos da bolos. Ra khteba. Ra khteba, ra iqo es urtiertoba tkventvis. Vin iqo es pironeba tkventvis. Demonia tu vinaris. Faktivrat tkvengan miaqt zalyan didi energiebi, energo vampiria tipiuri tkventan mimartebashi. Khtebit kho rats khteba, ai demoni. Gatslit energias. Dafiktit chemokargebo, dafiktit gantavisuktit am gznobisagan, gaikharet guli da daiqenet is betnieroba, romelis zalyan gindat gulit. Șețualet cursi, gaiținet, gaihimet, dar radicalura șețualet cursi.
Sturvali, șețvalet. Când hați tu ai gemis capitani, șețvalet. Cursi dați adite chlăcet. A câte de naraperi argam au vite. Hoche dat. Ușia mă unebistă. Roitoan crachis, crachis carta. Tu ai niște guarule. Așa tocat tamarcta. Gamitareba verpova. Șețvalet cursi. Șețvalet. Dați adite chlăcet. Aiese. Dini mădubarom i uret. Dini mădubarom i sminet. Cam ochate tu ai niște Dați capet videos cu emot, titlul cu ni like, iar zalim nici nu vând cu entuist, cem twist, aros twist, aros arhist, armate pe calmitare bistuist. Rașii hova personalul at aros gardis gardis surul tatuist, ce gaxene, cem telefonis numers, hutiț hrat hra, hutiș vidi švidi, sami otri sami. Vimeore, hutiț hrat hra, hutiș vidi švidi, sami otri sami. Da mi reche, da mi mesiget, da ut quattro sati, da cu entuist gaușalut taro. Tu ai savi șeghi trupse, tu ai nive chartul lobit. Tkvenive chartulobit. Zogi adamiani ese ro damichdeba zin da melodeba ras vitqi ras ras vilaparakeb. Veunebi, aba dasvit shegitqo an raze visaubrot. Da pasukhobs aset ragatsas. Me imiton var ekhla tkventa ro me ma intereseps taro rasitqis. Sautsari arari. Es arari chemukargebo. Gaithaviset erti ragata, es araris boshuri karti. Ez arari karti ro kuchashi ai boshebi ro acherebne khovme da ro daiqsqebni kakansa laparaks. Tkven khalt shemkitqveli. Me vart arologi, tkven unda mogatsodot informatsia. Ra informatsia unda mogatsodot tkven tu ar chaegitqet kho, tu ar sheegitqet da ase shemdeg. Mokret, ase mushaobs taro. Gaithvalisinet es. Shegaxsenep chems telefonis nomers 599577343. Vimeoreb 599577343. Sami, otri sami, damireket, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, სადაც მოგეხერხებათ, იქიდანვე მომწერეთ, თუ გნებავთ, თუ ვინა დამირეკეთ. Მოკლედ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ყველაფერი ისე ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება.